მახსოვს მამას კლასელი რო იყო, იუზაბიძია, ტელევიზორებს რო აკეთებდა. იუზა რომელი? ცოლი რო გაექცა ქორწილიდან. ხო. იმას დაურეკე, იქნებ გვირჩიოს რამე, ა? მიდი აბა დაურეკე. მიდი. იუ. ვიცი. იულია დეიდა, იუზა მამიკოს კლასელი. 71. ვიცი. ალო. გამარჯობათ, იუზა ბიძია. მე მალხაზ ღლონტის გოგო ვარ. არა მეორე. იცით რა, ტელევიზორი გაგვიფუჭდა და რა ვქნათ? არა, ჰორიზონტი არ არის. არც რადუგა. აუ, ფეხები საერთოდ არ აქვს. გამოიწერეთ ემიგრანტ TV. მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.